სამშენებლო პროცესს ვასრულებთ ზუგდიდში, სადაც 1700-ზე მეტმა დევნილმა ოჯახმა ბინა უნდა მიიღოს. ჩვენ ბინების გაცემას აქ ვაპირებთ მომავალი წლის გაზაფხულზე. დაწყებულია ყველა კორპუსში მოსაპირკეთებელი სამუშაოები, ძალიან მაღალ ტემპში, მაღალი ხარისხით მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, როგორც ყველგან, ტერიტორია სრულად მოწესრიგდება, კეთილმოწყობილი იქნება. ვინახულეთ ზუგდიდში მიმდინარე მშენებლობა, 1700-ზე მეტი დევნილი ოჯახისთვის შენდება აქ საცხოვრებელი ბინები და უახლოეს მომავალში დაიწყება ზუგდიდზე შევსებული განაცხადების შეფასება. შეფასების პროცესის დასრულებას ვფიქრობთ მიმდინარე წლის ბოლოსკენ, რის შემდეგაც დაიწყება უკვე შემდეგი პროცედურები, მონიტორინგი და კომისიური წესით მოხდება იმ ოჯახების შერჩევა, რომლებსაც მომავალი წლის გაზაფხულზე გადაეცემა ბინები.